და საინტერესო იქნება აი კადრიც უკვე ჩანხოთ თქვენთან პრობლემა არ მიიღოს ეს არიგით ბეიზე იქნება გასვლა აქ გადაყრებით დაბლოკეს სპეშორტის ხარე არ გამოდიან მინუსები ჰიპნოზისგან ძალიან კარგი უკვე გათავშდება ჰიპნოზა ცოტა უჩება კარგად თამაშობენ და კარგი მინუს ფორვარდადან მინუსი კიდე ერთ ფორვარდადან დაშენებიან 4-2-ზე კარგი მინუსი უკვე ბარნი ჩუჟოისგან 2-2 დაშენები იდეალური წვილი UFC-ის მხრიდან ბარნი ჩუჟოი გამანადგურებელი დუეტი ელაზა და ფორვარდას წინააღმდეგ კარგი პოზიცია უკავია ბარნის შესანიშნავად თამაშობს ჩუჟოი უკვე იჭერს მეორე მხარეს აიდან ცის რომ კაცი ელოდება სავარაუდოდ ინფორმაცია აქვს მას ელაზა უკვე რაშავს სხვა გზა არ აქვს იმიტომ კიტი არ აქვს მაგრამ უნდა იჩქარონ აქ დროზე შეუძლიათ გაათამაშოს ძალიან კარგად UFC ეს რაუნდი აქ ინფორმაცია კარგი ბარნისგან კარგი გასროლა შესანიშნავად თამაშობენ დიალური პისტოლეტ რაუნდი ელაზა ელოდება მაღლა კაცს მაგრამ იქ არ არის კაცი იმიტომ რომ ორივე პლეიდან თამაშებიან და უკვე კარგად გასროლა ელაზა მაგრამ დრო გაყავს ეხლა ბარნის ძალიან მაგრა გაუთამაშეს პისტოლეტები მალადეც UFC-ს ისინი დაბრუნდნენ ძველი UFC დაბრუნდა ტაში მათ შესანიშნავი თამაში მათგან დაისევ ბარნი და ჩუჟოი ლიდერობენ 3-2 კილი გადაინაცვლეს პირველი შესანიშნავი პისტოლეტ რაუნდი თავის გუნდებმა დიდი როლი შესრულეთ კარგად მიაწყვნენ ბოლოს ბარნი ჩუჟოი ეკეთებენ შესანიშნავ მინუსებს და 2-2 დუელს იგებენ ფორვარდას და ელაზას წინააღმდეგ დავნახოთ ახლა როგორ დახვდება TSI-ს WMGC მიჩი გადადის ნეოლოჯღელა არა ბალმოზე ახტა კარგი მინუსი ფორვარდაზე უკვე კიდე ერთი კაცია ბავში ჰიპნოზაზე ინფორმაცია არის ჰიპნოზას მხრიდან მაგრამ ჰიპნოზა დეზერტული 3-3-ზე კარგი სპამი უკვე ბარნისგან დროულად ყავს სპამამან აქ ელას ჰიპნოზას აქვს ნეგევი და ბარნი გადაიწყნასებს უკათავის გუნდებთან დასხმარებლად ჰიპნოზაზე ჩადის პიტის ხარეს კეისე იქნება გამოსვლა ისევ ჩემზე ჯობია ითამაშოს დიგლით აქ უკვე იცის სადაც არის მოწინააღმდეგეები მეორე კილის დადებას შეეცება გამოდის შეჭრობით კარგი თამაში ერთ-ერთი არის დარჩენილები ექსოგენისტი და ხოშტი აქ ხოშტი ცდილობს ექსოგენისტის დაჭერას და დროულად გაასწრო ექსოგენისტო ძალიან კარგად თამაშობს ექსო შესანიშნავი მოძრაობა მისგან უკვე გადადის უკვე აპარტამენტებში აქ ზის ხოშტი უკვე პლენზე კარგი თამაში ექსოსგან შესანიშნავი რაუნდი 2-0 უკვე UFC ლიდერობს თავისივე პიკზე შენი ბრუნდებიან თამაში როგორ ჩანს და ჩვენს ენერგიით დაუბრუნდით შესანიშნავი იმედი გვაქვს რომ ბესტ 5 სრულიად ვნახავთ ფინალებში იმიტომ რომ ესეთი ტურნირი ესეთი დაწყება UFC-სგან უნდა დამთავრდეს ბესტ 5-ით ჩემი აზრი პირადად გეთანხმები აბსოლუტურად რაც უფრო მე თამაშს ვიხილავთ მით უფრო ეკო რაუნდი დეზერტ იგლი 1-250 ნახოთ რა შემოგთავაზეს UFC ამ ყველაფრის წინააღმდეგ 2 ფამა 2 UMP 2 მაკათი სტრაფი არაღები კარგი პოზიციაა მოუტრიალდებიან მაკით სტრაფად კარგი რეაქცია აგრესიული მასიური გადაულა ბეტერი ტანკით არანაირი პრობლემა არ აქვს ეკოს წინააღმდეგ თამამად მოძრაობენ ისინი თავიანთი UMP-ებით და მაკებით ესი არაღები მათ იმისთვის არ მოძრაობაში ისროლო მაკი ერთ-ერთი საუკეთესოა იყოს წინააღმდეგ ჩემი აზრით იმიტომ რომ უძლიერესი ძალიან სტრაფი არაღია მოძრაობაში კარგი სიზუსტე აქვს ძალიან კარგი და უპრობლემოდ ყავს კაც აი რასაც ვიზახდი ბარნი 5-2-ზე ერთ-ერთი ბარნისგან მინუს ეკონომიკის ხრი ძალიან კარგი მდგომარეობა აქვს უკვე ამ კილების შემდეგ და ექსოგენისტი ბოლო მატჩებში ძალიან კარგად ჩაერთო შესანიშნავი თამაშია გეთანხმები და ძალიან მნიშვნელოვანი რაუნდი იქნება WMGC-ისთვის ახლა ბაი აქვს upgrades გააკეთებენ არა UFC თამამად თამაშობს იტოვებს გოსტი ჩაიტოვებს მაკაც არა UMP-ზე აი დაგაგუნდა ეს დაგდებულ UMP-ს გადაცვალა თავის დაგდებულ UMP-ზე აქ ბარნი იქნება ისევ A კონტროლი ბანანის კონტროლი როგორც ჩანს წინა რაუნდებით იგივენაირად გაათამაშებენ ბანანის მე ვურჩევ პირადად WMG-ს ბანანი არ მიცენ UFC-ს იმიტომ რომ ბანანის როცა აკონტროლებს ისინი შესანიშნავად მოძრაობენ მაპზე და არანაირი პრობლემა აღარ ექნებათ მათ გასვლა გამოსვლაზე ჯუღელა ახლა და მას დახვდება towards the BLC აქ ჯუღელა ფლეშის ქვეშ გამოვიდა ცუდად მართალია ერთი კაცი იცავს უკვე ბანანს აქ მეორე კაცმა რომელიც როტეიტი გააკეთა ისკენ ისე დაბრუნდა უკან და ნენელა იწევენ უკან ჯუღელა სმოუკთან ეცდება ახლა კონტაქტს ბანანი აიღეს ბანანი კონტროლი აქვს რაც უნდა მოიპოვოს ახლა ჯერჯობით ფლეში არიან არა მისე წყნარი თამაში ძალიან შვიდად ათამაში ბარნი ჩეკავს შესანიშნავად ბოილერს და შორს კაცი შეამჩნია მაგრამ ხოშტი აკეთებს კარგი თამაში ხოშტის მხრიდან ბრავო
-1 უკვე და 4-5 არიან დარჩენილები. ბანაზე შევიდნენ უკვე უბრალოდ პლენზე, დადებენ აუცილებლად. ყველაზე დახვდება გოსტიჩოს კარგი უემპე ლოგრეინზე. გოსტიჩოს რეაქცია საოცრება იყო ახლა. ნუ არ ვიცი 4-3 არიან დარჩენილები და გოსტიჩა აქვს 4 HP აქვს სპამავენ. Smoke zaczęciał tańczyć teraz! Choćtis -1 Ջուղելაზე ნახოთ როგორ გაგზავნება უნდა მოკლედ გოსტიჩა ძალიან მაგარი ო ექსოგენიტის ერთობა მომენტში გოსტიჩას კიდე 1 მინუტი ლაუეჭვიდან ეს ბიჭი არაჩვეულებრივად თამაშობს არ ვიცი რა ვთქვა უემპეთი აკეთებს პირველ მინუტს დარგზე ძალიან კარგად უტრიალდება ლაუეჭვითი შემდგომ უკვე შესანიშნავი პიკები ბრაო საოცრება იყო ხა არ ვიცი დაიტოვა სამი დეზერტ იგლი 1 5-7 კრაუდი ძალიან დიდ მონდომებით შემატკიოს უებჯის უკვე ოქის გრენეიდი ექსოგენიცე აქტილოს მინუსით გაგდა გოსტიჩას არ წაუვიდა მაკათი ბრაო კარგად ითამაშეს ახლა ორიეიდი აქ ბარნი ეცდება უკვე ის გასუფთავებას სწრაფად როგორც მომპოვოს უპირატესობა რასაც ახერხებს ფორვარდა არის პლენზე ფორვარდა ძალიან მნიშვნელოვან როლს შეასრულებს მაშინ შემჩნია ბარნი მაგრამ ბარნი პირველ ჩუჟოი ყოფილა ჩუჟოი თავის მინუსს აკეთებს არც მობერან არაი პოზიციებს უკვე უემჩის მოთამაშეები სამზე ძალიან საინტერესო იქნება და გაუჭირდება აქ ხოშტი ცდილობს მოკლედ ბარნი მშვიდად გადადის პოზიციაზე პლენს იკავებს ძალიან ჭკვიანად თამაშობენ აქ შესანიშნავი მინუსი ჩუჟოისგან სამივე კაცი პიკავს და კიდევ ერთი მინუსი არაფერი არ გამოზის WMGC-ს ამ მაპში შეჯობებით შეიძლება ეს თითქოს WMGC-ს არ ვიცი ეს ემოციები WMGC ვერ აკეთებს უმარტივეს ქილებს ზურგში და გვერდში კაცის ეს არ ვიცი რა ხდება უკვე როგორ ჩანს აიჭრნენ ისინი და ახალ ბედები თავის შანსს იყენებენ მაქსიმალურად იმ შეცდომებს არ პატიობენ და ბოლომდე ცდილობენ რაუნდის მოგებას ეხლა კიდე ერთი რაუნდის მოგება და 3500-იანი ბაი ეკონომიკა ექნება WMGC-ს აქ უკვე ძალიან კარგად თამაშობს უებჯი მაქსიმალურად ცდილობს თავის პოზიციას აი ფორვარდას არ აძლევენ საშუალებას რომ ამ პიკი გააკეთოს აქ უკვე იგივე შეცდომებს გაიმეორებენ დაუჯერო არ ვიცი ექსოგენიტის ფლეში ფლეშიშკოს გაფიკავს ჯუღელა ძალიან კარგი გასვლა ჯუღელასგან შესანიშნავი ბოლანის აღება კარგი მოუტოვის შესაძლოა ფლეში გაიტყუეს უკან ფორვარდა და ბანანი დათმეს და უკვე სმოუკში გავლენ ჩემი ბანანზე ბარნი თამამად უკვე უემპეთიცას კი ვალბენკს აკეთებს რაც ძალიან საინტერესოა და ჯუღელას აქვს 27 HP, რაც აღსანიშნავი ფაქტია. 5-5-ზე ნახოთ, ჯერჯერობით დრო არის, 1 წუთი არის წინ. აქ ყველაფრის გაკეთება შეუძლიათ უკვე. აქ გოსტიჩა ბლოკავს უკვე. ლონგის ხარეს, რომელიც არ აძლევს საშუალებას შორტიდან როცა შეუტევენ ისინი, გააკეთო რამე. გოსტიჩა იწვის სამწუხარო ტაიმინგი. და ნუ ხო. აქ კარგი გასვლა ბანაზე ეს ფეიკი იყო. ჩვენც კი მოვწყვდით ამ ყველაფერს და ფორვარდა ასეც ძალიან ცუდად. ჯუღელა შესანიშნავად უტრიალდება მას. იდეალური ფეიკი შესრულება არ ვიცი რა უნდა ვთქვა. ძალიან მაღალ დონეზე ასრულებს ყველაფერს აქ. და 4-3 ელსის დაუტოვეს 11 HP და ფორვარდა უკვე WMG-ს უწევს უკან დახევა სეივზე. იმიტომ ძალიან ცუდ მდგომარეობაში არიან. და ეს ყველაფერი ხდება 5-0-ზე, როდესაც WMG-ს ყველაფერი გააკეთოს. ტერორისტებიდან იწყებს როგორც ჩემპიონატი დაიწყო თავდაპირველად, იგივე ტემპით, იგივე მონდომებით. შესანიშნავად თამაშობენ ბიჭები ტურნირის ლიდერებთან, რომლებიც მოვიდნენ ტურნირის ბოლოს, დასვენებულები და უწევთ ისეთი გუნდის წინააღმდეგ თამაში, რომლებიც თამაშობდნენ 10 საათი. 10 საათი. ბრავო მშვენიერია და მე მგონი ახლოს არ ვიცი ეს რა უნდა ვთქვა აქ უკვე ამ ბიჭების მონდომება უკვე მაქსიმალურ დონეზე ავიდა. და ეხლა უკვე ბაი აქვს WMGC-ს და რაუნდი არის აუცილებლად მოსაგები. ახლა თუ კიდე ერთ რაუნდს იგებს უკვე UMG WMG-ს აქვს სერიოზული პრობლემები. უკვე მოუწევთ მე ან ფორსის კეთება სულ იმიტომ 3500-ზე მაღლა ბაი აღარ ექნება ფიზიკურად და პრობლემები შექმნათ დიდი. ანუ ამ რაუნდის მოგება შემდეგ რაუნდის მოგებასაც მოგების წინაპირობად შეიძლება იყოს. კი ბატონო, დაგეთანხმები ამაში სრულიად. დავნახოთ ახლა ბალკონზე ეცდილობდა ახტომას ჯუღელა, არ გამოვიდა. დავნახოთ ჰიპნოზა ელოდება აპარტამენტებიდან მოწინააღმდეგეს, ჯერჯერობით არ ჩქარობენ ამის განხორციელებას ტისაიდის მოთამაშეები
ნახოთ, ხოშტი უკვე შესანიშნავად ათამაშებენ ახლა პოზიციებს აქ UFG-ის მოთამაშეები ცდილობენ გადაწიონ მაქსიმალურად დასშალონ WMG-ის მოთამაშეები რომ ახლოს არ ათამაშონ და შეუტიონ მასით ერთ კაცს რომ პიკები ადვილად აიღონ ეს ძალიან კარგი გათამაშება აქ ლონგს მიაწვევიან სავარაუდოდ რომელსაც იცავს ხორტი აქ ხორტიდან გამოსვლა ძალიან სახიფათო იქნება ხორტის შესანიშნავი როლია არ გამოდის ხორტი კარგი მინუსი ქუჩოიცია ხორტი უკვე სიტუაცია აქ უკვე ჰიპნოზელოდება მოწინა ცუდი სპრეი ძალიან პრობლემები აქვს უკვე WMG-ს არა მარტო ფსიქოლოგიური პრობლემები აქვს ჩემი აზრით, იმიტომ რომ ესეთი აიმი არ ქონია ჩვენ პირველ ორ მაპში. შესანიშნავად ისროთში დაინახა ბარნი მოწინააღმდეგემ მთელი სპრეი დაახარჯა და ვერ მოკლა უბრალოდ მოასწრო ბარნიმ მოასწრო რეაქცია და მოკლა M4 კალაშნიკოვის წინააღმდეგ. არ ვიცი ეს უკვე რა ხდება WMG-ს ფსიქოლოგიურად არის განადგურებული მე პირდაპირ ვიტყვი ამას თავისი შეიძლება ითქვას არ ჯერად ჯერჯერობით ის სადაც კაუნტერში აი რასაც იგივე ექსოგენისტი აკეთებს შესანიშნავ მინუს ელაზა ერთ-ერთი ყველაზე გამოსილი მოთამაშე საქართველოს სცენაზე ვერ კლავს კალაშნიკოვის უემპიან კაცს 2 მეტრიან რადიუსში არ ვიცი რა იყო გვერდიდან იყო მოწინააღმდეგესგან მე გამოვიყენებ ჟარგონს და ვიტყვი რომ ეს არის აჭრა კაუნტერში როდესაც აიჭრები და ვეღარ შეძლებ უბრალოდ სროლას ელემენტალს გვერდიდან უკნიდან უბრალოდ ესური სპრეი იყო იმ მომენტში ორი მოთამაშისგან და ვერც ერთხელ ვერ მოახერხა სკილის გაკეთება ბარნი მოაწრო ბარნი დააპაუზა იმიტომ რომ მას უბრალოდ ჩაეკეცა არ ვიცი სასაცილო იყო ძალიან რომ ბარნის რეაქცია იყო იქ თელი სპრეი შესანიშნავი და ბარნი შემოდგა ჰიპნოზა საშინელი სროლა სპრეი არ იყო საჭირო შეეძლო უბრალოდ გაესროლა ტაპი და მოეკლა კალაშნიკოვი უჭირავს მას ბარნი მე შეცდომა რომელსაც უშვებენ ერთი მეორეს თანხლებით ანუ ერთი შეცდომა არ არის ერთი კაცი რო უშვებს მიყვება მეორეს და მესამეს ეს სროლის ხარისხი აღარ ვლაპარაკობ უკვე საშინელება ნუ ანუ ელაზა ადამიანი რომელიც ელოდება მოწინააღმდეგეს კალაშნიკოვით ვერ ყავს 2 მეტრიან ადგილს და გვერდიდან სპრეი დაახარჯა ყველაფერი და მოწინააღმდეგემ კიდევ მოასწრო რეაქცია უეპეთი კლავს მას არ ვიცი რა შეიძლება ითქვას აი ფორვარდას მინუსი კარგი გამოსვლა ექსოგენისტი ბარნი მინუსებით აქ კიდე კარგი გამოსვლა იზე მოწინააღმდეგეს გადის -1 ჩუჟოიაზღვის უკვე თავის გუნდელს და ნუ ელაზა და ელსი არიან სამი კაცი წინააღმდეგ დაჩენილი ესი აგრესიულად გამოდის მოუხშე და მაგრამ მათ ინფორმაცია არ ბარნი აკეთებს მინუს არ პატიობენ არანაირ მოძრაობას ზედმეცას ინფორმაციას იგებენ და ყოლელობა ხდება ეგრევე იმ პოზიციაზე ელაზას აქვს ინფორმაცია -1 მისგან ელაზამ უნდა გამოასწოროს თავის წინადელი გასროლა და უნდა მოიგოს ეს რაუნდი მაგრამ ამის საშუალოდ ბარნი არ გასძლევს პაუზა უკვე ხორტისგან ტაქტიკური 8-0 რითნოლ და ხორტი იღებს ტაქტიკურ პაუზას. ბარნი არის არა ადამიანი? მე მწამ ბარნის დღეს ამ ადამიანმა საუბრობთ საბოლოო სტატისტიკით როგორც მე გავიგე, მას 150 კილზე მეტი აქვს ლან ეტაპზე დადებული. 150 კილზე მეტი. ეს არ ვიცი, დაახლოებით 150 კილს რო დადებ ლან ეტაპზე, ეს უკვე ზედმეტად ბევრია ჩემი აზრით. 6 მატჩი მინიმუმ მატჩი დებდა დაახლოებით 25-30. ერთ-ერთ მატჩში 50 კილი დადო, მან 100 სკორს გადაცდა, რაც მე მაქვს ნანახი მარტო მატჩმეიკინგზე. სხვაგან არ მაქვს ნანახი ესეთი რამე. იდეალური თამაში UFG-ს შესრულებით ისაიდიდან. აქ უკვე ისინი ამტკიცებენ უდავად, რომ ეს მათი პიკია, მათი მაფია და ისინი ამტკიცებენ ამ დომინირებას თავის მაპზე. ეს იყო დაბრუნება წინა მაპში ვიხილეთ ფენიქსის აღზევებას დავარქვე მე პირადით რომელიც დაიწვა პირველ ორ მაპში და შემდეგ ფენიქსი როგორც ყველა მიცით ის აღსდგება ფერფლიდან ყოველ ჯერზე და არ ვიცი რა ხდება WMG-ს უბრალოდ ფსიქოლოგიურად არის განადგურებული კიდე ერთი რაუნდი დეზერტ იგლები იქნება და 5-7-ები აქ დიდი პრობლემები შეექნებათ აქ თხილად გაათამაშონ ეს ყველაფერი უკვე UFG-ის მოთამაშეებმა აქ აღარ უნდა იჩქარონ ამ ემოციებს არ უნდა აყვნენ და ამ ჰაიპს ემოციებს აყოლის უფლება გაქვს მე ჩვენ და მე მგონი მაყურებელს აქ ეცდება ელსი კილი გააკეთო შეჯერა დაუტოვეს ხორტის 20 HP გაასწრო ხორტი გრენეიცას 15 HP აქვს ექსოგენის როგორც შენ აღნიშნე აქ უკვე აიწყანა რა თამაშებენ ინფორმაცია აკრებეს რომ ბანანს კაცი იყო დაუტოვეს მას ლოუ და გათამაშება იქნება ძალიან წყნარი ფლეში შესანიშნავი ფლეში ჯუღელა გაჩეკავს როგორც 10x
ელსი იქნება მის პირისპირ და ჯერჯერობით ვერ ახერხებს მოკლას ვანთაპიც ცდილობს ჯუხელ არ რისკავს შესანიშნავად თამაშობს ეს მინუსი აქ ექსოგენისტი არ პატიოს თავის თანაგუნდელის ყლელობას ექსოგენისტი ბრავო 15 HP-ით კლავს მას და 4-4-ზე თითქმის ანალოგიურ მდგომარეობაში და მინუსი უკვე ფორვარდასგან ტიგლით ფორვარდს აქ უკვე მოწინააღმდეგის კალაშნიკოვი და ვნახოთ რა მოხდება ლოუზე დარჩენილი ექსოგენისტი კვდება ხოშტის აქვს ასევე ლოუზე დააჭდა ბარნის ზევიდან გადმოხტომა სპამში ბარნი გავს კიდე ერთ გავს ღმერთო ფორვარდ არის მარტოდ დარჩენილი ღმერთო ჩემო რას შვება ეს ბიჭი არ ვიცი რა თქვა ეს შედააკომენტარე ეს მომენტი მე აღარ შემიძლია ლაპარაკი უკვე რაიმე დააკომენტარო გძნობს ეს ადამიანი მოწინააღმდეგის მოქმედებას აქ ფორვარდამ შეცდომა დაუშვა ხმა წყნარად უნდა ასულიყო შვიდად იმიტომ კარგი შანსი ჰქონდა კარგ რეაქციაზე რაღაც მომენტის შექმნის შანსი ჰქონდა მაგრამ ბარნი ესეთ მომენტებს არ პატიობს იმიტომ ის ისე ქილებს აკეთებს მეეჭობა ესეთი ელემენტარული მომენტი დათმოს მან შესანიშნავი 0 დაუჯერებელი რამეა ეხლა ჩემთვის ეს გაათამაშებენ ორანჯის წინააღმდეგ იგებს 9-0-ს საოცრებას გვთავაზობს ეს ამ გუნდის მოთამაშეები ნუ ბარნი არის არანორმალური კიდევ ერთხელ უნდა ვთქვა რომ კარგი რეიდები ესის აქ 5 HP დარჩენილი გაისპამება ესის ჩუშოის მინუსი ჩუშოი უკვე გახსნა ერთი პოზიცია ბარნი ხსის მეორე პოზიციას ძალიან კარგად აწვევიან ექსოგენისტი უკვე ელაზა აკეთებს კოსტი ჩაკეთებს მინუს ელაზაზე უკვე შესანიშნავი თამაში მათგან არ ვიცი რა თქვა ამ ბიჭებისგან 10 რაუნდი ტისაიდიდან უმეტეს შემთხვევაში სიტი მაპზე როცა WM-ში საუკეთესო აიმერები არიან საქართველოში ერთ-ერთი საუკეთესო რას დაგვიმტკიცეთ პირველ ორ მაპში მაგრამ არ ვიცი აქ რა გააკეთეს ამ ბავშვებმა რა ჩაიდინეს მაგრამ იდეალურ მატჩს აჩვენებენ გაცული მდგომარეობა აქ უკვე ხოშტი -2-ს აკეთებს თავის საქმეს მაინც ცდილობს რომ რაღაცა შეასრულოს და ორი კაცი მოკლათ ეკონომიკური ზიანი მიაყენა მაგრამ მეეჭობა რამე ეკონომიკური ზიანი ყოფილიყო იმიტომ 10 რაუნდი აქვს მოგებული ზედიზად გუნდს სადაც 3 რაუნდი UMP-ებით არის გატანილი ფარმი იარაღებით და ეს უბრალოდ მაგ დროს 5000 იღებ როცა 3- აკეთებ და ბოლოს იარაღ გრაუნდს იგებ აზრი არა აქ 13911 2900 6100 16000 არის ბარნი 16-3-ზე 16 ბარნი განმეორებელი ამ ტურნირზე ტურნირის არ ვიცი როცა ტურნირზე ვიპია პირადად ჩემი აზრით და მე მგონი ბევრი დამეთანხმება ამ ტურნირის ყურებისას ეს ბიჭი სასწაულებს შვება და ეს მომენტება ლან ეტაპზე არ ვიცი რა შეიძლება ითქვას ნამდვილად 5 კალაშნიკოვი თისაიდში და ვნახოთ ეხლა უკვე ისეთი ცოქაური აქ მოლოტოვი მიძზე თისაიდან რაღაც საინტერესოა არაძლევ ისაშოვა და მოლოტოვი დაუგდეს რომ არავინ გაპიკოს მიძზე იდეალური მოქმედება ჩემი აზრით თვიმი UFC-სგან low HP-ად და ფორვარდ აკეთებს უკვე მინუს ბარნიზე ჯუღელ არის low-ზე დარჩენილი და აქ ბოლომდე უნდა აიღონ UFC-ს მოთამაშებამ ჩემს რაც დაიწყეს რომ დაამთავრონ მაქსიმალურად ისაიდან მეტი რაუნდი მეტი და ზადატანება და სიტიდან რაც შეიძლება თამამად შვიდად დადგენენ რომ არაფერზე არ ინერვიულობ უკვე აქ უკვე სმოუკი არის ალაზა ვერ ხედავს მოწინააღმდეგეს მშვენიერი ექსოგენისტი უკან უბრუნებს ავის სპრეის მაგრამ ვერ არტყავს და ვნახოთ აქ როგორ განხორციელდება ეხლა მიდლი აიხეს და ბანანზე გადაინაცვლებენ მარტივად გაქონდათ ბანანი და საერთოდ ხაც იგივეს აპირებენ როგორ ჩანს აუცილებლად პირველი და აი მესამე კაცი დგას ეიზე არ დაროთეითეს ბანანის ხარეს და ჩუმად გაათამაშებენ ეს ის კარგი იარაღი აქვს ახლო მანძილისთვის მაგრამ თუ გავა კაცი კაფელისკენ ეს ის არანაირი შანსი იქნება მაგითი მომენტზე მოკლას იმიტომ ხოლო თავი ჩანს და რთული იქნება კაცის მოკლა მან გავიდა მოკლა ერთი კაცი აი რასაც ვიძახდი თულია უკვე კიდე ერთი მინუსი გაკეთება ხოსტი კარბის კოსტი ჩაკეთებს თავის მინუს ჩუშოი კოსტიჩა 2-2-2-ზე უკვე კოსტიჩა კიდე ერთი მინუსი ჩუშოის გამინუსი და ელაზა აკეთებს აქ უკვე კილს ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები შორს არის მოწინააღმდეგე მშვენიერი არა კოსტიჩამ შოლტები კი გააკეთა ძალიან ცუდი იღებს როგორც იქნა WM-ში იმ ერთ რაუნდს რომელიც საჭირო იყო ძალიან კარგად გაათამაშეს მაინც ყველაფერი აქ UFC-ს მოთამაშეებმა კოსტიჩას უბრალოდ შეეძლო დალოდებოდა და შემდგომ გაეპიკა ნელ-ნელა მაგრამ
იჩქარა, იმიტომ რომ ძალიან შორს იყო და აქ დიფიუზის ხმა არ ისმის. პრობლემა ექნებოდა, იმიტომ მოლოტოვი ერთო თან წინ და ეგ იყო დიდი მინუსი მისთვის. UMP P90 იყიდა ბარემ შემთხვევით გადაცვალა კალაშნიკოვში. 10-1 WMGC UMGC ნახდე მიკვის ამაგარის რო ვიძახი, მაგრამ ფაქტია. 10-1 საოცრება. არ ვიცი, ინდივიდუალური სკილი აქვს ამ ბიჭებს სასაუდონეზე აყვანილი მართლა. ანუ რაფერს ვერ იტყვი რომ ერთი ვიცი და გემოწმებით რომ ვარჯიშობენ ძალიან დიდ ხანს, ზუსტად ვიცი, იმიტომ რომ თითო მოთამაშეს 110-120 საათი აქვს საშუალო ორ კვირაში ერთხელ. ორ კვირაში, ყოველ ორ კვირაში და ეს არის იდეალური სავარჯიშო საათები, პრო დონეზე ვარჯიშის საათებია ეს. პროები არ ვარჯიშობენ ზოგჯერ ამდენ საათს ერთდროულად და ფაქტია ეთყობათ სახელზე ამ ბიჭებს ეს ვარჯიში. რა თქმა უნდა და საოცარი სკილი WMGC-ის წინააღმდეგ უბრალოდ აქ ჯუღელა თამაშობს ლარკს. შესანიშნავად ბანანი აიღეს, ისევე ათამაშებენ, ისევე თავის წინა რაუნდებში ასაკენ ეიზე გადაყრების ავარავ და ეიზე კარგი შესვლა შორტიდან. აქ ჩურჟოი შეესდება მინუსის დაჭერას. პლენზე ორი კაცი არის, აქ უკვე შეიმუშავა WMGC-ის სხვა სტილი, პლენზე ორი კაცი. არა მინუსს აკეთებს ელაზა. ჩურჟოი დროულა, ჩემ ჩურჟოის კეთე. აქ ჯუღელა ლარკიზე. ჯუღელას ლარკი. იდეალური სტრატეგია, იდეალური სეტაპი. არ ვიცი რა თქვა ჩურჟოის აიმზე აკვე ლაპარაკი აღარ არის. თავის გუნდელები გაცვალა მან შესანიშნავად. ერთო ჩემო რახდება 11-1 არ ვიცი Grand Final და 11-1 WMGC წინააღმდეგ შეუძლებელია ეს ყველაფერი ეს ბიჭები ორი მაპის წაგების შემდეგ სხვა დონეზე გადავიდნენ არ ვიცი ანუ ესე იგი უნდა წააგო ბესტო ხუჩი ორი მაპი რომ მე ითამაშო მაქსიმალური თამაში აქ უკვე ეს აკეთებს მინუს ფულფეშის ქვეშ ძალიან კარგად ეთამაშა დაბრმავებული ჯუღელა მოკლამან აქ კიდე ერთი მინუსი ექსოგენისზე ეთყობა ვეღარ აიღეს ბანანის აღებას ცდილობდნენ მაგრამ რომელიც დაუკითხეს ძალიან კარგად ხორშტინდა ესიმ და შეაჩერეს ეს ყველაფერი ფლეშის ქვეშ მაგრამ ჩურჟოი და ბარნი არიან დარჩენილები ამ ყველაფერს ესე არ დაასრულებს ეს ბიჭები ყოველ ჯერზე ყოველ კილი მოაქვთ მათ გოსტიჩა შესანიშნავი არ ვიცი ამ ბიჭმა ძალიან ბევრი ძალიან კარგი ამ ტურნირში კლაჩი გამოიძრო ესე თქვა ბოდიში ამ სიტყვის მაგრამ ძალიან კარგი კლაჩი მოიგო ერთ-ერთი კლაჩი იყო ძალიან მაგარი ესლაბრედის წინააღმდეგ როცა ძალიან დაძაბულ მატჩში ოვერტაიმებში მოიგეს მათ სამი ერთად გადადიან ახლა შეტევაზე და მას დახვდებიან ელაზა აი ეგ შესო ერთდროული იდეალურად ბარნის კიდე ერთი მინუსი პლენზე მინუსი ჩურჟოისგან ღმერთო ჩემო რასაც ვიცახდი ახლა ჩურჟოი ბარნი ცოცხლები არიან და ისინი არ პატიობენ თავიანთ თანაგუნდელების კვლელობას იდეალური თამაში მათგან ბოდიში რო ესე სიმპათია მაგრამ არ ვიცი ეს ბიჭები სასაუს თავაზობენ და ორი-ორზე ორი კაცი შორტიდან ინფორმაცია არის ამაზე ჩურჟოი კარგომეთში არის ახლა საშინელი პრეი და ჩურჟოი და ერთი ტყვია ტყვიტავს ერთი ტყვია ორივე ლოუზე და ხოშტი მოკლა ის ორივე ლოუზე მეთო ჩემო ეს რა რაუნდი იყო არ ვიცი რა თქვა ბარნის არ გაუმართლა იქ ორმა კაცმა დროულა ანუ პიკი იყო ისეთ მომენტში რომ მე მგონა პირველი ჩურჟოი გახსნდა ჩემი აზრით ჩურჟოიზე რო იქნებოდა მერეს გადატანილი თელი ყურადღება ბარნის შეეძლებოდა უმარტივესი კილის გაკეთება -1-ის მაინც იდეალური თამაში ორივე გუნდი დაიწყო WMGC-ს შესანიშნავად და ორი მაპი და აგრძელებს იდეალურად უკვე მატჩს და UFC არ ვიცი რა იქნება ქაბუსტონში თუ მოიგებს რა თქმა უნდა UFC ამ მაპს მაგრამ ისე თუ მოიგები ქაბუსტონი იქნება რაღაც სასწაული აი აქ უკვე შეიმუშავეს სტრატეგია ბანანი როგორ გაუკონტროლონ სიტიდან რაც ვერ გააკეთა P5-მა UFC წინააღმდეგ აქ ელაზამ როგორც გაანალიზა რომ ბანანი არ უნდა დათმო ბანანი დათმობა ძალიან დიდი მინუსი მაგრამ საბოლოოდ ბანანი დათმეს ის ორი კაცი ავიდა ვინ საჭირო იყო ბანანზე და მათ ისევე თავის სეტაპი აქვს თავის პოზიციებზე არიან და წყნარად ათამაშებენ ეგზოგენისტი არის ლოუზე ჩურჟოი იხევს უკან ბარიც მათ შორის ნახევარ ისინი უკან იხევენ უბრალოდ და ტოვებენ მიწე ერთ კაცს აქ ბის ეიზე გადაყრებს განახორციელებენ როგორც ჩანს ფეიკია ეს ისევ და ისევ ეს ფეიკი მე მგონი აქ ძალიან კარგად გამოვოთ ეს ფეიკი ამ ადამიანებს და შესანიშნავად გაათამაშებენ არავინ არ გადადის უკვე ძალიან მობილის და WMGC-ს ისინი არ აპირებენ რაუნდების დათმობას მათთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს რაუნდები ისინი არ თმობენ არ თმობენ კარგებს და შეეციდან ეს დიდი დრო შეასრულებს არ გამოდი ჯუღელამ
როგორ ხდება? ხოსტი ძალიან კარგად თამაშობს -2 მისგან. ერთი მოლოტოვზე დაწვა. ჯუჟოი კოსტიჩა. და ნახოთ ახლა ხოსტის მოძრაობა, ეს მოძრაობა ხოსტისგან უკვე ძალიან უცნაურია. ეთქობა რომ დაბნეულია მას და ძალიან ნერვიულობს. ნახოთ ახლა რა მოხდება ხოსტის ერი ყველაფერი დამოკიდებული შეიძლება ითქვას. მაგრამ კოსტიჩა აკეთებს მინუს. აქ კოსტიჩა ზურგში ადგება ერთ კაცი ელაზარი ეს ელაზარს დიდი როლი აკისრია ახლა თავის გუნდისთვის. აქ შეამჩნია კოსტიჩა მის არ დათმოს და არანაირ პოზიციას. ვაიმე ვეღარ ვლაპარაკობ მიშველეთ ამეხმარეთ. და არ ვიცი ფორვარდა და ელაზა შესანიშნავად ლარკავს კოსტიჩა კარგი ფლანგი მისგან. კარგი პოზიცია მისგან. ბრავო, -1. დაუკაჩევს შოიც აკეთებს თავის -12 არა რეალური მატჩი. არ ვიცი რა თქვა. 2400 ეკონომიკა საშინელ მდგომარეობაში WMGC არ მინდა წარმოდგენა მათ ფსიქოლოგიურად რა ჭირდა ახლა. იმიტომ ახალბედები არარეალურ მასშტაბს თავაზობენ. დარბაზის განხმაური, ჰეი. UFG კარგია გულშემატკივრობა, მიდი ჩაკეტეს ისევ და ისევ ძალიან საინტერესო მოქმედებები. აქ ელაზა იღებს ინფორმაციას მიდლზე, მარცხენა მხრიდან ცდილობს რომ განჭურითოს რა სიზამენ უკვე WMG-ის მოთამაშეები რაც მას არ გამოდის. ბარნის კარგი ამოსვლა დროულად ტაიმინგზე ეჭერ ფორვარდას. ხო, რასაც ვიცახი, არ არჩენენ და ერთ ყოლელობასაც არ არჩენენ. არაძლევენ საშუალებას რომ ერთი ყოლობა წაიღონ უბრალოდ და ეგრევე ხდება გაცვლა. ანუ ედვანთა ის არაძლევენ არც ერთ მომენტში ამაფში რაც ვიხილეთ, უბრალოდ არ მისცეს არც ერთ ედვანთა ის ჯუღელა გამოდის ჰიპნოზას წინააღმდეგ და კლაუსვას 3-20 სიტუაცია ძალიან ცუდ მდგომარეობაში WMGC მე-13 რაუნდთან წაგებასთან ახლოს არიან ბარნის -ი და ნახოთ ახლა ხოშტი და ელაზა არიან დარჩენილები და ძალიან ხოშტი ძალიან პრობლემა ელაზასაც ორივე ფულფლეში არიან დრო არა აქვს არ არის კიტი ეს რაუნდი უკვე წავიდა UFG-ის ყურებაში ეს რაუნდი არანაირი შანსი აღარ აქვს ხოშტის აქვს 4-1-ზე კიტის გარეშე შესანიშნავი თამაში UFG-სგან პირველი ჰაფი 13-2 არარეალობა ხდება ხალხო ძალიან ცუდია რომ დარბაზში ვინც არ ეწრებით ახლა ძალიან ცუდი მომენტია ეს ვეწარვედგენთ აქ რა ხდება რა ემოცია ბარნი 22 კილი 17 კილი უკვე ჩურჟოი მოყვება მას ეს ორი ადამიანი ჩაერთონ ყოლელობის მანქანა UFG-ის ყოლელობის მანქანა საოცრება Pistol round უკვე City-ის მხრიდან შემოგთავაზ UFG-ს შესანიშნავი ისაიდი კონდათ. აქ უკვე ძალიან დაძაბული მდგომარეობა აქვს WMG-ს შეცდომის უფლება არ აქვს. მათ უნდა მოიგონ ყველა რაუნდი. 10 სეტი ყოლელობა არ უნდა გამოტოვონ, მაგრამ აქ უკვე ფორვარდას 10 HP აქვს და ერთ სეტით ყველა ვერ გაარტყა მოწინააღმდეგეს. ექსოგენისტი საერთო შესანიშნავად თამაში ეს ბიჭი. არ ვიცი რა ეშება, მან შეცვალა ერთ-ერთი ყველაზე გამოსვლელი ქართველი სნაიპერი საქართველოში. ლევან ზარქოა სენსი რომელიც მე მგონი სიამაყით უყურებს ამ თამაშს ჩემი აზრით. ექსოგენეთის მინუსი. ჯუღერა გამოდის დროულად და სახმარებლად. არ წაულდეს როლა. ექსო ბარნი მოდის. სავი გუნდელის დასახმარებლად. ბიჭებო არის ნერვიულად მე თქვენ გვერდით. ვარდაგადის 10 HP და ვერაფერს ვერ უპირისპირებს ამ შემთხვევაში მოწინააღმდეგეს. WMGC კოსტიჩა საინტერესო თამაშობს ბოლომდე ცდილობს შეინარჩუნოს აქ სიცოცხლე და დასახმარებლად კოსტიჩა ლოუეს ვიზან ჰიპნოზას კლავს არ ვიცი რა ხდება აქ კოსტიჩა და ჰიპნოზა კოსტიჩა აქ უკვე ჩურჟოი ხდება ეს შანსი არ არის არანაირი შანსი არ აქვს მე მგონი უკვე გამარჯვების შესანიშნავ მატჩს ატარებენ და UFG-ის მოთამაშეები იდეალური მატჩია პირდაპირ ვიტყვი WMGC-ის დამარცხება 14-2 ესეთი ანგარიშით არ მომხარა, არავის არ უნახია საქართველოში. და ნახოთ მე-17 რაუნდი იყო დამარცხებები უგებდნენ მათ მაპებს, მაგრამ უგებდნენ ნეიტრალურ მაპს და ხშირ შემთხვევაში 14-16-13 ეს ანგარიში. ეს გატასო ბარნისგან. კოსტიჩა ბარნი აკავებენ ფანსადი. კიდევ ერთ მაგრამ ჰიპნოზა თამაშობს უკვე კარგად. კოსტიჩას -იც უკვე ჯუღერა დაწერეს. სურპრიზი ჯუღერასგან. აბუსულია Surprise guys! ჯუღერა -ი. აქ უკვე მინუს აკეთებს. ექსოგენისტი გამოდიოდა ზურგში, მაგრამ ვერ მოახერხა ვერაფერი. ჯუღერა დროულად გადადის. ისე უკან ეიზე მაგრამ ჯუღერა ბოდიში. ჯუჟოი გადადის ეიზე და ჯუღერა შეიძლება მარტო მიიღოს ორი კაცი. ჯუღერა შემოგთავაზებს შესანიშნავ მატჩ პოინტის რაუნდს. თუ არა
არ ვიცი უნდა გაიჩეკოს ეს ადგილი აუცილებლად ჯუღელა და მინუსები სომაშკარად ეხლა დაბლუემჯი ჯუღელა და მინუსები ჯუღელა მინუს 3 საკეთებს ამ რაუნდში იდეალური თამაში და შეცდომაზე ეს უკვე ფსიქოლოგია საკითხია ელადა არ გაჩეკა გაიჩეკოს ეს ადგილი ელადა არ ჩეკა და შედის მარტო ფრენზე არ ჩეკა მარცხენა მხარე და უტესეკრებე რუინს ეს არ ვიცი რა არის არის ბიჭებს ახლა ძალიან მინდა ნახო ბიჭებს სახე ვერც მოთამაშეებს რა სახეები ზიანიკო ძალიან მაყოფილები იქნებიან თავიანთი და მათთვის ეს უკვე გამარჯვებაა ჩემი აზრით რომ წააგონეთ ფინალი ყველა გამარჯვება ღირებს მას მინუსი უკვე და აკველსი აკეთებს ჯოსტის ბარნი როლად გამოდის უკან იხელ შესანიშნავად თამაშობს აქ სამპასიურად უნდა დაეფუშა და ბარნი არ უნდა მიეცა მისთვის გაქცევის საშუალება რაც ახლა დიდ პრობლემებს შეუქმნის ჩემი აზრით WMGC-ს და ბარნი შესანიშნავად თამაშობს გინლოუჩ კარგი ფლეში მისგან უკვე ფლეში ერთი კაცი დაიხია უკან აქ ეიზე გადაინას რომელსაც ბომბი არის ხარეთ ამალული და არავინ არ იწრევა ეიდან ბოლომდე განანის ორი კაცი ბარნის ბოლომდე ეტობიან მართალია მათ როლოიჩია მაგრამ ბარნიზე თლიანი დობა აქვს ხელ გუნდს ეს არის გუნდის დობა ერთმანეთს მიმართ როცა ენდობ შეთანხმებით რომ მას შეუძლია მარტომ დაიცოს პლენი მარტომ მიიღოს 2 და 3 კაცი ლოიჩი რაც არ უნდა კონდეს და ეხლა ნახოთ რას გააკეთებს ბარნი ინფორმაციას აწვის და მას მინუსებისგან ნიშნავენ მინუსი ბარნის ორიორდე ესოგენის აკეუცი HP ძალიან ცუდ გამარჯვება აქვს ხაკ უემჯის მოთამაშეებს მაგრამ შეეცებიან ეს ყველაფერი ეს უკვე დაცვა იყო იმიტომ რომ -2 low HP არის საოცრება ახლა უკვე ცუდ გამარჯვებაში ხოშტი აკეთებს მინუს აქ ესოგენი ძალიან ცუდი მომენტი აქვს შანსი არ აქვს არა უშო ძალიან კარგი გათამაშება ბარნი -2 გააკეთა არ ვიცი ბიჭი ეს აკეთებს როლად რომ დაწყებული იყო როტეიტი შეიძლება აქ მიეღოთ საბოლოოდ როცა ხმაური იყო და ბარნიმ დადებდა იმ ფოლს სტატისტიკა დაიდებოდა ის რომ ხმა არის ბანანზე მაგრამ ერთად რომ როტეიტი დაიწყო შეიძლება ბანანი გაემყარებინათ ჩემი აზრით პირადად მაგრამ ეგონა ეთყობა გუნდს ეგონა რომ ეს ფეიკი იქნებოდა და არ იქნებოდა გამოსვლა ნამდვილად ეფიზე ბიჭები ძალიან კარგად თამაშობენ შვიდად ფულ ეყო ჭკვიანურია 15 რაუნდი აქვს მას რატო უნდა გარიცხო 12 რაუნდიანი advantage-ია და ელოძამ შვენიერო და სერიოზულად ეგ ურთგებიან უკვე საკითხს რა და ეგ არის ყველაზე კარგი გასვლა ჯუღავს და მოუზე და მოწინააღმდეგე მაგა ფორვარდა აქ უკვე თავსი ჩენს ეკოსი ნააღმდეგ როგორც WMC ძალიან სერიოზულად თამაშობს აქ კი და პატარა სარკაზმი ყველაფერი მხურობით რა თქმა უნდა ყველანი მეკოპრები ვარ და ყველას ხსი ამონებს ყველანაირი მოთამაშე წინს ვარ რომელიც ახალია ბავშვია და შეუძლია რამეს მიაღწიოს იმიტომ დიდი ხანია საქართველოს ენას არ ყოლია კარგი გუნდი და კარგი მოთამაშეები რომ ევროპაზე წაგვედგინა თავი ან რომელიმე საერთაშორისო ტურნირზე გეთანხმები აბსოლუტურად დიდი იმედი მაქვს რომ ეს ორი გუნდი იქნება უკვე ერთ-ერთი იმ გუნდებიდან რომელიც მაქსიმალურ და ძლიერ თამაშს აჩვენებენ და ერთმანეთისთვის გაუზიარებენ ერთმანეთს თავიანთ გამოცდილებებს როგორც გაუზიარებს WMGC გამოცდილებას კონკრეტულად ან კარგი ფუში მიწე -2 -3 ელსი -4 და უკვე მოკვდა ჩუჯოის წელი შვენივრად ითამაშა ფულ 2 ეყო და ეხა იქნებათ ფულ ბაი პრობლემო რიცაც შეუძლიათ ჩოლოდ გაათამაშო აი ეს ხეს გრენეიდები ეგრევე გაიფსოთლიანად ბარი არ ვიცი რა თქვა რას ვიცახით WMGC და UFC ეს ორი გუნდი თუ გააგრძელებენ ესე ტემპში ვარჯიშებს ორი სერიოზული გუნდი გოყავ რომელიც ფინალებისთვის ყოველთვის ძალიან მაგრა იბრძოლებენ და შესანიშნავ მაღალ დონის თამაშს გაჩენებენ და საინტერესო მატჩებს და პლუს ორი გუნდი რომელიც გაუზიარებს მე მგონი ერთმანეთს როგორც გაუზიარებს გამოცდილებას WMGC ისევე თავიანთ ვარჯიშის ხარისხს თავიანთ გუნდურ ხათამაშს ასე შემდეგ კარგი თამაში უკვე მაინც ხერხეს გოსტიჩა მინუს ხორტი და გელსია შესანიშნავად თამაშობენ მაინც თავიანთ პოზიციებზე წავიდა სმოუკი სავარაუდ რუინის ხარეს ესეც არის ჯუღელაზია ბევრი რამე დამოკიდებული მან კარგი რაუნდები შემოგთავაზა კეიჩი და საინტერესო იქნება აქ რას იზამს გააჩერთ თუ არა ფეიკი არის ეს არის ფეიკი ელაზა ცდილობს მარტომ გააკეთოს აქ რამდენი მინუსი და საშუალო მიცეს სრული ფეიკი შესანიშნავად გააკეთეს აქ WMGC-ს ყველაფერი აქ ელაზა უნდა მოკვდეს აუცილებლად და შეინახონ შემდეგ იარაღები სხვა გზა არ აქვს UFC-ს იმიტომ რეიტინგის გაკეთება იქნება ძალიან რთული ჯუღელა შვენიერი გასვლა ელაზას მხრიდან არა ჯუღელამ გაჩეკა უბრალოდ იწონე ბომბი არ იყო და ორი კაცი გაეშურა ეგრევე ის ხარეს
და 24-ია KHP ჩუჟოის. აქ შეესწებიან გააკეთონ სეივი, რა თქმა უნდა, იმიტომ 4-2-ზე ძალიან რთული იქნება და ჩემს თუ დაიწყე ესე პროფესიონალ ბოლომდე, მოეკიდა სერიოზულად, ჯობი არ დაკარგო ეს დივაისები და გაათამაშო ნორმალურად. სეივით და შემდეგ რაუნდზე ითამაშა სრული სერიოზულობით ისევ და ისევ კიდე ერთი ბაით. ეთანხმები აბსოლუტურად. ჩუჟოი აკეთებს მინუს, კარგი ეკონომიკური ზიანი უკვე. საჭირო მინუსებია ეს ყველაფერი. ორი კაცი ფუშავთ ბანანს, რომელიც ეძებენ ექსოგენიც, აქ ექსოგენიცია ბევრი რამე დამოკიდებული. მან უნდა გააკეთოს მინუსები. შეამჩნევს აქ ერთ კაცს, რომელიც მინუსი უნდა გააკეთოს უაჭველი. გაისროლა, მაგრამ არ გავს მინუს 1 ექსოსგან. ინფორმაცია აქ მეორე კაცზე ჩუჟოის. გაასწრო დროულად ამთავრდა 2 მინუსი WMGC-ზე. კარგი მომენტი იყო აქ ეკონომიკური ზიანი, ეთყობა უკვე მოუწეს ერთ კაცს ტექცხრით არა დროფია ხორთი 7100 და მეორე დროფს ვარდეთ ბოდიშით ეს ვერ შევამჩნიე. იდეალური თამაში მიდის აქ უკვე ტისაიდი თუ იგივე ტემპით დაიწყო WMGC არ ვიცი აქ რა მოხდება. ამოვე ტაიმეს მე პირადად ვეღარ გადავიტან და თუ შეიძლება დარეკეთ სასტრაფოში და დააყენონ აქვე მანქანა. ნამდვილად საჭირო გახდება და აქ უკვე გადაყევი მიმდინარეობს როგორც ხედავთ ბანანის ახებას აკეთებ იგივე სიტუაცია რასაც აკეთებდა UFG ძალიან კარგად ათამაშდა ყველაფერს უკვე VMG-ს ახოთ რა იქნება ბანანი დაცვა უკვე UFG-მ და ეცდებიან გადმოვიდნენ უკვე გოსი შეცვლილებდა ახტომას მაგრამ არ გამოუვარდა აქ უნდა დაემაოს ელაზას არ უნდა გარიშკონ მაქსიმალურად უნდა ითამაშონ პასიოდ კარგი ფლეშის გაშლა გოსი ჩაუნა მოკლას ელაზა ასრებს ელაზა მას დასხვევაზე მოვიდა იმიტომ რომ მეორე კაცი ასხოვდა აი მაგიტომ შეამჩნია დროულად კარგია უკვე ბანანის კონტროლია აქვს და არანაირი დათმობა აღარ მოხდება აქ უკვე ბოლომდე გაამყარებენ სპანას და ხდიან ვალდებულებს WMG-ს მოთამაშეებს რომ ისინი მათ გადაინაცვლონ ეის ხარეს და ესეც ხდება შეესწებიან WMG-ს მოთამაშეები 5 კაცით ეის გატანას იქნება სპლიტი აპარტამენტებიდან და შორტიდან რასაც მიიღებს ჩუხელა და ჩუჟოის გამინუსარი აქ უკვე ესოგენი დიაგეტეს დავის მიუს 16 დაუჯერებელი მატჩი ტაში ნამდვილად ღირსებიან ეს ბიჭები ფინალის არ ვიცი რა ვთქვა ეს ბიჭები ასასაუს აკეთებენ დიდი მადლობა რომ გიყურეთ შემდეგი მაფიარი კაბუსტაური 10-ად არ წახვით